მოგესალმებით ყველას და ვითევზავებთ სტავრიდაზე. დღეს გვექნება განსაკუთრებული თევზაობა, რადგან გამოვიყენებ ქართულ ბრენდს, ეს არის MT Bites-ის სილიკონები. არის ოთხი ფერი, ანუ ოთხი ყველაზე იდეალური ფერი, რაც იყო ჩვენი დაკვირვებით ზღვაზე თევზაობისას, ყველაზე ეფექტური ოთხი ფერი. ჯოხს გამოვიყენებ 6 გრამამდე ტოტემს. არის. რაღაცა კარგად მებრძოლებ, აი, რა კარგი ზომის სტავრიდა. ძალიან მაგარი სტავრიდა დავიჭირე. ესე. ნუ ჯერჯერობით ეგ ფერი მაქვს. გამჭვირვალე, თეთრი გამჭვირვალე ნეოზერა MT Bites-ის. ეს კაი სტავრიდა. არის, აი ჩაგდებისთანავე ეგრევე მიასკდა. არის, აი. ვაგრძელებთ სეანსებს. ძალიან, აი მე თვითონ იმათ ძალიან მშვიდად ვარ. იმდენად მაგარი ფერი და მოდელია, ძალიან მშვიდად ვარ. ვიცი რომ სხვა სატყუარა არ დამჭირდება ხოლმე სტავრიდაზე აწი. სილიკონს ვგულისხმობ, რა თქმა უნდა. არის. არის, ო, კარგად ქაჩავს, ეგეც კაი ზომა იქნება. რა კარგი ზომა, ნახე. ძალიან მაგარი ზომა. დაიპარსა MT-ზე. ანუ ამ ადგილებში საერთოდ არ მithევზავია. არის აქ ვარ პირველად, საერთოდ არ მithევზავია და იმის გამო ჩამოვედი, რომ ესე ქობულეთიდან მოყვები და წყალი იყო ყველგან მღვრიე. ეგეც რა მაგარი ზომა. წყალი იყო ძალიან მღვრიე ყველგან და ნუ აქაც არ არის ის სუფთა, მაგრამ იმად ბევრად ჯობია. ანუ სტავრიდას არ უყვარს ხოლმე მღვრიე წყალი და მაგიტომ მიწევს ახლა უცხო ადგილზე თევზაობა. ნუ ეს კიდევ უფრო სასიამოვნოა, რადგან კიდევ უფრო ახალ ადგილებს ვისწავლით. და რა ვიცი, იმედია გაგვიმართლებს და კარგად ვითევზ-, სატყუარა გვაქვს ისეთი, რომ უეჭველ დაგვაჭერიებს, მთავარია სტავრიდა იყოს. არის. ძალიან კარგი ადგილი მოვაგენით ნამდვილად. მშვენივრად მოდის. აი. ანუ მე ძალიან ბევრ ვიდეოს არ გადავიღებ, მოსაბეზრებელი უარ იყოს, აქ მთავარი რაც უნდა ვნახოთ ჩვენ არის, რომ სატყუარა ძალიან მაგრად მუშაობს და მე მინდა ფერებზე გადავიდე, იმიტომ რომ ყველგან ერთი ფერი არ მუშაობს. იქნება რაღაც ადგილები, სადაც გამოირჩევა ფერი, მაგრამ ოთხივე ფერი, როგორც გითხარით, არის რეიტინგული ფერები ოთხივე და არის სპეცფერები, ანუ სხვა ფირმის ტონებს არ იმეორებს. შეიძლება გამდეს რომელიმე ფირმის ფერს, მაგრამ განსხვავებული ტონებით არის ოთხივე მათგანი. არის. ეგეც მაგრად ქაჩავს, ეგეც ეს ხო შეიძლება ყველაზე დიდი იყოს. ნახე რა სტავრიდა, რა მხელაა, ნახე. ეს მაგარი სტავრიდაა, აი. სილიკონზე. მოდი შევცვალოთ ახლა ეგ ფერი. ძირითადი ამოცანა გვაქვს ეგ. გავაკეთოთ ესეთი ვარდისფერ სტილში, რომელიც არის გამჭვირვალე და თან ბრჭყვიალები აქვს ჩართული, არომატული. აი. და ნემსკავს ვიყენებ Select-ის 10 ნომერს. სხვათა შორის ეს Select-ის ახალი ნომერის მოდელი, ნემსკავი, ძალიან თხელია და ძალიან ბასრი. ამას ვიყენებ მე ძალიან დიდი ხანია რაც გამოვიდა მას მერე. აბა მორიგი უცხო ადგილი. არის. ესე იგი ადგილის შეცვლა უნდა, სულ რაც უფრო გადავდივართ სხვადასხვა ადგილზე, ვიჭერთ. კლასიკური პრინციპი სტავრიდას. აი ეგ უკვე ჩვენს შემდეგ ფერზე ვარდისფერი. მოვასწროთ ეხა აქ თუ დგას ჭერა და მოსრება. ცოტას ველოდები რომ დაიძიროს და ვიწყებ გადარებას თანაბრად და ტვიჩებს ვუკეთებ პატარა საფეხურებით. მოწონს ეხა დღეს ეგ. არის. აი. ისევ MT Bites-ის Neo Zera ვარდისფერი. არის ძალიან მაგარი ჭერა წავიდა. ო, ეს კაი იქნება. რა მაგარი. მე მოგცემ ამას და ეგ დააყენე. ვარდი. ესენი კი მაქვს ეს. არა, იმენა ეს ფორმა უნდა. დააყენე. აბა, ვნახოთ. არის. აი შემდეგი სტავრო. არის. არის. მოკლედ დღეს ესე დავასრულებთ. შემდეგი ვიდეო გვექნება უკვე MT Bites-ის Neo Zera-ზე, ეს არის ეგეთი გამჭვირვალე 0.22 ფერი და შარტრეზი, ეგეთი ფერი, ეს არის 0.6 ფერი. ველოდებით Neo Zera-ს შემდეგ ორ ფერს. აბა დროებით მომავალ შეხვედრამდე.